ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ისტის დელეგატი ნიკა ელისაშვილი ნავთლუღის დასახლებაში ბერი გაბრიელსა ლოსის გამზირზე მოსახლეობას კარდაკარის პრინციპით შეხვდა. შეხვედრაზე დელეგატმა ისაუბრა 26 ოქტომბრის არჩევნის მნიშვნელობაზე, შეაჯამა გახორცელებული და მიმდინარე პროექტები და მოსახლეობასთან ერთად განეხილა არსებული გამოწვევები. ალავერდის საკათედრო ტაძარში კი საზეიმო წირვას ქართული ოცნების საარჩევნო სიის დელეგატი თელავის ახმეტის ყვარლისა და ლაგოდეხის მუნიციპალიტეტებში ირაკლი ქადაგიშვილი ადგილობრივ მრევლთან ერთად დაესწრო. 26 სექტემბერს წმინდა ქეთევან დედოფლის ხსენების დღე აღინიშნება. ალავერდის მონასტერში ტაძარში დიდი დღესასწაული არის, შეკრებილია სამღვდელოება და დედოფალი ქეთევანი იყო ნამდვილად სიმბოლო ქართველი ერის სულიერი გაუტეხელობისა და ყველაზე უფრო ძნელბედობის ჟამს, სწორედ მისი თავდადება სულიერი სიძლიერე იყო ის ძალა, რომელმაც საქართველო გადაარჩინა და საქართველო დღემდე, როგორც ქრისტიანული ერი, ისე მოიყვანა. ასე რომ ეს დღე სიმბოლურია, მუდამ მარალ ჯამს თითოეული ქართველისათვის და ქართველი ერისათვის.